მეცხრახი საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგზობს მუშაობას ახალ ამბებს ამ საათზე თამთა სანიკიძე წარმოგიდგენთ. Გამოშვებას ვიწყებთ ინფორმაციით, რომელიც ამ წუთისთვის ხდება ცნობილი. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში კომპანია Global TV-ის წარმომადგენლები 126 მილიონი ლარით დააჯარიმეს. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ახლა გახდა ცნობილი. პროცესი საქალაქო სასამართლოში უკვე თითქმის საათნახევარია მიმდინარეობს. საინტერესოა ისიც, რომ ხდება განსაკუთრებულ რეჟიმში ტარდება მედიის წარმომადგენლები, ასევე პროცესზე დამსწრეები გაჩხრიკეს და მობილური ტელეფონები დარბას მიღმა დაატოვებინეს. სასამართლოში დღეს ასევე მივიდნენ ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებიც. Თუმცა დარბაზის სიმცირის გამო მათ სხდომაზე დასწრება ვერ მოახერხეს. კონტროლის პალატა კოალიცია ქართულ ოცნებას ადანაშაულებს, რომ მან კომპანიები ბურჯი, ელიტა ბურჯი და გლობალ კონსალტინგ გრუპი პოლიტიკური და საარჩევნო მიზნებისთვის გამოიყენა. საუბარია ათეულობით სატელიტური ანტენის უფასო დარიგებასა და ავტომანქანებით შეღავათიან მომსახურებაზე. ივანიშვილის ადვოკატი ყველა ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ჩამოთვლილი კომპანიები ივანიშვილის სახელზე საერთოდ არ არის დარეგისტრირებული და არც ერთი გარემოება არ ადასტურებს, რომ კომპანიები ქართული ოცნების ლიდერთან რაიმე კავშირშია. შალვა თადუმაძე მოსამართლეს არაობიექტურობაში ადანაშაულებს. არგუმენტი კი ასეთია: მოსამართლემ საქმეში არ მიიღო არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ კონტროლის პალატის ოქმი არასწორად არის შედგენილი. და დღის სხვა თემები. დავით საყვარელიძე პოლიტიკაში წასვლას ადასტურებს პროკურორის უკვე ყოფილი პირველი მოადგილე. ამბობს, რომ პროკურატურაში საკუთარი მისია ამოწურა და ახლა საკუთარი ძალები პოლიტიკაში უნდა მოსინჯოს. თუმცა არაკონკრეტებს იყრის თუ არა ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან კენჭს მაჟორიტარ დეპუტატად. ამ ეტაპზე ვიცი მხოლოდ ის, რომ პროკურატურიდან პოლიტიკაში მივდივარ, აცხადებს საყვარელიძე. შეგახსენებთ, რომ პროკურორის პირველი მოადგილის პოსტი ვაკანტური დღეიდან გახდა. პროკურატურის მიერ გავრცელებული განცხადებით დავით საყვარელიძემ თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. გავრცელებული ცნობითი საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობასა და მაჟორიტარ დეპუტატად კენჭის გრას გეგმავს. Tara საცხადებენ პარლამენტში საყვარელიძის გადაწყვეტილების შესახებ მართველი გუნდის წევრებს. ცოტა ხნის წინ ნოდარ ჩაჩუაი საუბრა, რომელიც ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნოდარ, გისმენთ? Ერთამთა ამ წუთებში უმრავლესობის მხრიდან კომენტარები დავით საყვარელიძის თანამდებობის დაწევრებასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა. ისინი კომიტეტის თავმჯდომარეები დავით ბაგრაძესთან არიან შეკრებილები და სავარაუდოდ მსჯელობა არის სწორედ ნაციონალური მოძრაობის სიასთან დაკავშირებით. დღეს პოლიტიკურ კულუარებში ასევე ცნობილი გახდა ისიც, რომ არ არის გამორიცხული კიდევ რამდენიმე საჯარო პირი ვიხილოთ, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის სიაში. საუბარია და დღეს პოლიტიკურ პარლამენტის კულუარებში საუბრობდნენ იმაზე, რომ შესაძლოა ნაციონალურმა მოძრაობამ სიაში შეიყვანოს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი კარბელაშვილი, ასევე ნაციონალური მოძრაობის სიაში შესაძლოა ვიხილოთ ამჟამად თბილისის მერის მოადგილე და ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე და ასევე საუბრობენ იმაზეც, რომ ნაციონალური მოძრაობის სიის ერთ-ერთი წევრი ასევე იქნება იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძეც. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში პოლიტიკურ კულუარებში გავარკვიეთ ჩვენ, ხოლო რაც შეეხება უკვე თავად უმრავლესობის კომენტარები, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც დავით ბაგრაძესთან შეხვედრა დასრულდება. დღესვე პარლამენტში ბიუროს ხდომაც გამართება და დეპუტატები განიხილავენ ბიუროს ხდომაზე, გაიტანენ, ასე ვთქვათ, განსახილველად საკითხს ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით. ერთვიანი, ასე ვთქვათ, საერთო სახალხო განხილვა დასრულებულია და უკვე ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით განხილვა საპარლამენტო რეჟიმში გადმოვა. ჯერ კომიტეტები განიხილავენ, ხოლო შემდეგ უკვე სასესიო მოსმენებზე გავა ეს განხილვა. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის საკონსტიტუციო ცვლილება და ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი მიენიჭება. უფრო დეტალურად ინფორმაციები და უკვე კომენტარები შემდეგ საინფორმაციო გამოშვებაში შემეძლება, რომ მოგაწოდოთ. ამ წუთებში, როგორც უკვე გითხარით, ბიუროს ხდომა იმართება და ასევე პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა უმრავლესობის წარმომადგენლებთან. მადლობა ნოდარ ველიჩენგან. ახალი ინფორმაცია ეს იყო პირდაპირ ჩართვა პარლამენტიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა. მომავალი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები საქართველოს დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი ტესტი და გამოცდა იქნება. ამ განცხადებას თბილისში ვიზიტით მყოფი ჯეიმს აპატურაი აკეთებს. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში დღეს ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძე შეხვდა. განცხადებები ჟურნალისტებისთვის კი ამ შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე გაკეთდა. ავღანეთის სამშვიდობო ოპერაციებში საქართველოს როლი, ალიანსში ინტეგრაციის პერსპექტივები და უსაფრთხოება საუბრის ძირითადი თემები იყო. სტუმარმა დღეს თბილისში ნატოს კვირეულის გახსნა. ახლა საგარეო საქმეთა ministrs ხდება 17:30 წუთზე კი ალიანსის გენერალური მდივნის წარმომადგენელი ნატოს სამკავშირო ოფისში ოპოზიციის ლიდერებს შეხვდება. ვიმსჯელეთ იმ საომავლო გეგმებზე და ამოცანებზე და რეფორმებზე, რომელიც უნდა განახორციელოს ჩვენმა ქვეყანამ, იმისათვის, რომ საბოლოოდ რაც შეიძლება მალე ჩვენ გვესმის რომ ეს არ იქნება ერთ და ორ თვეში, მაგრამ რაც შეიძლება მალე საქართველოს საბოლოოდ მიაღწიოს თავის სამოყვარულო მიზანს და გახდეს ნატოს სრულუფლებიანი წევრი. საქართველო ამ წლების განმავლობაში ისე მუშაობს, რომ სულ უფრო ახლოსაა ნატოში გაწევრიანებასთან. ის უახლოვდება იმ სტანდარტებს, რომლებსაც ნატო მოითხოვს ყველა წევრისგან, დაბალანსებულ დემოკრატიულ სისტემას. ამ მხრივ საქართველო უზარმაზარი პროგრესი განიცადა, რასაც ალიანსის წევრები მივესალმებით, მაგრამ ყოველი დღე არის ახალი ნაბიჯი და ტესტი. მომავალი საპარლამენტო არჩევნები იქნება მომდევნო ტესტი ამ გზაზე. დაინერგო საგრეთ წოდებული მასტქერი და მასტოფერი ამ საკითხზე ახალგაზრდა იურისტები დღეს ჟურნალისტებს საკუთარ კვლევას აცნობენ. შეხვედრა თბილისის მარიოტში 1 საათია მიმდინარეობს. კვლევის ავტორებმა საერთაშორისო სტანდარტები შეისწავლეს, სხვა ქვეყნის გამოცდილება და კანონმდებლობა გამოიკვლიეს და ქართულ სამაუწყებლო ბაზარზე არსებულ მოთხოვნილებებსაც გაეცნენ. კვლევის პრეზენტაცია საერთაშორისო ორგანიზაციები, დეპუტატები, კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წევრები და არასამთავრობო სექტორის წევრები ესწრებიან. მასტქერი ეს არის კამპანია შენ გეხებას ინიციატივა პრინციპის კაბელო მაუწყებლების მიერ ყველა არხის გაშვების ვალდებულება. დღეს ინიციატივის ავტორები საპარლამენტო უმრავლესობის წევრებსაც უნდა შეხვდნენ. ეს შეხვედრა 5 საათზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტშია დაგეგმილი. სხვა ქვეყნებმა დიდი ხნის წინ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რომ შეიძლება საზოგადოების ინფორმირება იმდენად მაღალი ინტერესი არის, რომ ამ ინტერესის სანაცვლოდ შეიძლება გარკვეული შეზღუდვები დაუწეს და საკაბელო ტელეკომპანიებს და ასეთი გამოცდილება აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ დღეს წარმოვადგინოთ სწორედ ეს კვლევა და საზოგადოებას გავაცნოთ სხვადასხვა ქვეყნებში როგორ მუშაობს ეს სისტემები. საქართველოს ახალგაზრდა ასოციაციამ შეისწავლა აღნიშნული პრინციპი თუ როგორ მოქმედებს დასავლური დემოკრატია სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის ერთებულ შტატებში, ევროკავშირში და ასე შემდეგ და ვფიქრობთ, რომ ეს არგუმენტები და კვლევის შედეგები, რაც დღეს წარმოდგენილი იქნება, კიდევ უფრო გაამყარებს ჩვენს პოზიციებს. რეგიონალურ მედიაზე ზეწოლის ფაქტების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დღეს ანგარიში წარმოადგენა კვლევა რეგიონში მომუშავე ჟურნალისტების მიმართ ბოლო დროს დაშინებისა და დევნის ფაქტებს ეხება. ანგარიში დაფიქსირებულ პრობლემებს შორის არის ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები, ასევე ოფიციალური ინფორმაციის მოპოვების ხელმისაწვდომობაც. პრეზენტაციას რეგიონულ ჟურნალისტებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები, ასევე სახალხო დამცველიც ესწრება. ძალიან ხშირი არის რომ მედია რეგიონულ მედიის წარმომადგენლებს არ ეძლევათ საშუალება რომ გააშუქონ ხელისუფლების მიერ ორგანიზებული ღონისძიებები, ისინი სხვა მედია საშუალებებთან შედარებით უფრო ეს ცუდ მდგომარეობაში არიან, მათ არ ეძლევათ ამის საშუალება. საქართველოში პოლიტიკურად აქტიური პერიოდია, შეხვედრები არის რეგიონებში, არაერთი ჟურნალისტი ცდილობს მოიპოვოს ინფორმაცია. შეიძლება ეს გარკვეულწილად ამასაც დაუკავშიროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს შეხება იმ სისტემურ პრობლემებს რომლებზეც მე საუბრობ უკვე რამდენიმე წელია. ეს ეხება გამოძიების არაეფექტურობას, ასევე ზოგადად რეგიონებში ჟურნალისტების პრობლემებს. ლეიბორისტული პარტია წინასაარჩევნო კამპანიას იწყებს. შალვან ათელაშვილმა საკუთარი პარტია ერთადერთ ჯანსაღ პოლიტიკურ ძალად გამოაცხადა და ჟურნალისტებს ქვეყნის მასშტაბით საკუთარი საარჩევნო შტაბების ხელმძღვანელები წარუდგინა. ამ განცხადებამდე ერთი კვირის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია პარტიის შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ, თუმცა ათელაშვილმა დღეს ეს ინფორმაცია უარყო და ერთკვირიანი პასიურობა შიდა საორგანიზაციო საკითხებზე მუშაობით ახსნა. დღეიდან ცხადდება წინასაარჩევნო სტარტი მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს. ვარწმუნებთ, რომ ასარჩევი ბევრი არაფერია, ორი ძალა, ან ჩვენ, ან ისინი. სანამ ჩვენ არ დავანგრევთ ბარაბა სააკაშვილის და ბარაბა ივანიშვილის სასახლეებს, ჩვენ არაფერი არ გვეშველება და ისინი უნდა დავანგრიოთ. ოფიციალური თბილისის ჟენევის მოლაპარაკებებით უკმაყოფილოა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ შეთანხმება არც ერთ განხილულ საკითხზე არ არსებობს. ასეთი შედეგის მიუხედავად ქართული მხარე შეხვედრების მსგავსი ფორმატის შენარჩუნებას მიესალმება. ნინო კალანდაძემ დღეს ჟურნალისტებს კიდევ ერთხელ შეახსენა ის მთავარი საკითხი, რომელიც დელეგაციის წევრებმა ჟენევაში დააყენეს. აიღოს რუსეთმა ვალდებულება, რომ ძალას არ გამოიყენებს, თუმცა მოთხოვნა უპასუხოდ დარჩა. ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე კალანდაძემ სექტემბერში რუსეთის მიერ დაგეგმილ სამხედრო წვრთნებსა და ყარაბაღის კონფლიქტზე ისაუბრა. მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ აზერბაიჯანს სომხეთის საზღვარზე მიმდინარე საომარი ქმედებები რეგიონში უსაფრთხოებას ხელს არ უწყობს. ჩვენ ამ ეტაპზეც ნაკლებად გვაქვს კმაყოფილების საფუძველი, თუმცა თავისთავად მივესალმებით იმ ფაქტს, რომ ჟენევის მოლაპარაკებები გრძელდება, რომ ფორმატი შენარჩუნებულია და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ყველა პრობლემულ საკითხზე, მათ შორის თანათავმჯდომარეების ფორმატში ვისაუბროთ. ყიფე უსაფრთხოების პირობებში, რომელიც არსებობს დღეს რეგიონში, ინციდენტებს აქვს ადგილი, ყოველთვის არსებობს თეორიული საფრთხე, რომლის მიმართაც ძალიან სენსიტიურები უნდა ვიყოთ ყველანი რეგიონში და მე დარწმუნებული ვარ, რომ სენსიტიური არის მათ შორის ორივე მონაწილე სახელმწიფო ქართული ოცნების პრესპიკერი იმერეთის მოსახლეობას მხარდაჭერისთვის მადლობას უხდის დღევანდელ ბრიფინგზე მაია ფანჯიკიძემ ქუთაისში გამართული აქციაში ეჯამა და განაცხადა რომ გუშინდელმა დღემ კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გააჩინა. გავრცელებული ინფორმაციას თითქოს მე-9 არხს აქციის მსვლელობისას უკეთესი სამუშაო პირობები ჰქონდა ფანჯიკიძემ სიცრუე უწოდა და განაცხადა რომ არხის გადამღებ ჯგუფს არანაირი პრივილეგირებული უფლებებით არ უსარგებელია. ბრიფინგზე პრესპიკერი კონტროლის პალატის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლასა და კოალიციის აქტივისტების დაკითხვებსაც შეეხო. ქუთაისლებმა და იმერლებმა კიდევ ერთხელ აჩვენეს თუ როგორია მხარდაჭერა, როგორია განწყობა, როგორია შემართება ბრძოლისათვის და ჩვენ კიდევ უფრო განგვიმტკიცეს იმის რწმენა, რომ აუცილებლად გავიმარჯვეთ ოქტომბრის აქციებში. ბატონი ბიძინა ივანიშვილის სიტყვაში გაჟღერდა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამული გზავნილი, რომელიც შეეხებოდა ჯანდაცვას, შეეხებოდა სოფლის მეურნეობას და განათლებას. ეს არის ის პრიორიტეტები, რაც პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას ეკნება საარჩევნო პერიოდის განმავლობაში. მიხეილ სააკაშვილმა ოზურგეთელ სტუდენტებს სტუდენტური ბარათები დაურიგა პრეზიდენტის განმარტებით ბარათებით ახალგაზრდები ფასდაკლებებით ისარგებლებენ. სამომავლოდ სტუდენტებისა და სკოლის მოსწავლეებისთვის უფრო მეტი შეღავათი იქნება. ესენია უფასო ეროვნული გამოცდები, ყოველწლიური გადაბარება გრანტის მოსაპოვებლად, სოციალურად დაუცველი სტუდენტებისთვის კომფორტული სასწავლო გარემო შექმნა და რეგიონებში მცხოვრები სტუდენტებისთვის სოციალური სტიპენდიები, რათა მათ ქალაქებში ბინის ქირაობა და სწავლის გაგრძელება შეძლონ. სკოლებში მომოხასულ წელს შევიდნენ მანდატურების სკოლება უმაღლესი სასწავლებლის სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლის ყოველ წელიწადს მივცემ ჩანს რომ გადააბარონ და ყოველ წელიწადს მივცემ ჩანს რომ გადავიდნენ უფასო 100%-იან დაფინანსებაზე. ეს ერთი. ველაპარაკებით კერძოებს რომ მათაც მაქსიმალურად ხელი შეუწყონ. მეორე, თქვენ იცით რომ მომავალი წლიდან ჩვენ ერთიანი ეროვნული გამოცდები გადაგვაქვს სკოლებში. წელს ჩავატარეთ მაგრა ეროვნულ გამოცდებს, მე ვიცი, იმიტომ რომ ზოგიერთ მშობლები ნერვიულობდა, იმიტომ რომ პოლიტიზაცია მოხდა ამ გამოცდების თემის. ერთიანი ეროვნული გამოცდა იყო ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, რომელიც ჩვენ მქონდა განათლების სფეროში, მაგრამ ყველა მიღწევა შეჭდება გაგრძელება და გამწობა. ცოტა ხნის წინ 35 წლის ქალმა თბილისში თვითმკვლელობას სცადა ორთაჭალის მიმდებარე ტერიტორიაზე მაშველები მოქალაქეებმა გამოიძახეს, რომლებმაც მტკვარში გადამხტარი ქალი უვნებელი ამოიყვანეს. ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლებმა საავადმყოფოში გადაიყვანეს. თვითმკვლელობის მცდელობის მიზეზი დაუდგენელია. არჯუნა სანაპიროზე ორთაჭალის მიმდებარე ტერიტორიაზე წყალში გადამხტარი 35 წლის ქალბატონი როულად მოხდა მის ამოყვანა, რის გამოცხადა ორი სამშობლო ბრიგადა და სასწრაფო ჩაუტარდა პირველადი დახმარება და ამჟამად გადაყვანილობაში. ადგილზე მუშაობს შესაბამისი სამსახურები მიზეზს დასადგენს. დავინახეთ რომ 2-3 ბიჭი თოკით უკვე მოხსნეს ეს გოგო იქიდან წყლიდან. დავინახეთ. მერე უცბად პოლიცია მოვიდა, სასტრაფო მოვიდა. ახალგაზრდა ადვოკატების გაერთიანება თბილისის მიკროავტობუსსა და სარეკლამო კომპანიას შორის ხელშეკრულებას არაკონსტიტუციურად მიიჩნევს. გაერთიანებაში ამბობენ, რომ მიკროავტობუსებში რადიოარხების მაუწყებლობის აკრძალვა საქართველოს კანონმდებლობის კონკრეტულ მუხლებს არღვევს. ახალგაზრდა ადვოკატთა ჯგუფი მერიას დღის მეორე ნახევარში ოფიციალური განცხადებით მიმართავს. ადვოკატების მტკიცებით სატრანსპორტო გაერთიანებას უფლება არ ჰქონდა იურიდიულ პირთან სარეკლამო მომსახურების ისეთი ხელშეკრულება დაედო, რომელიც მოქალაქეებს ინფორმაციის მიღებას შეუზღუდავდა. ხმოვანი რეკლამები უკვლევა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ხელშეკრულება, რომელიც შეპეს თბილისის მიკროავტობუსმა კერძო კომპანიასთან გააფორმა, არღვევს გამოხატვის თავისუფლებას, ინფორმაციის თავისუფლებას და ანტიკონსტიტუციურია. ის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლს, ეწინააღმდეგება ევროკონვენციის 19 მუხლს. უზენაესი სასამართლო ყველა გადაწყვეტილებაზე ინფორმაციას დღეიდან სპეციალური ვებ-გვერდით გაავრცელებს. ახალი ელექტრონული პროგრამის დახმარებით ეს გადაწყვეტილებები ყველა დაინტერესებული პირისთვის ხელმისაწვდომი გახდება. სასამართლოს მომსახურებით მოსარგებლე მოქალაქეებს კი სპეციალური კოდი ექნება და საკუთარ საქმეს თვალს ინტერნეტით მიადევნებენ. კოტე კუბლაშვილმა დღეს მომავალი წლის გეგმებზეც ისაუბრა და თქვა, რომ 2013 წლიდან მოქალაქეების სარჩელის ელექტრონულად შეტანასაც მოახერხებენ. Ყველა გადაწყვეტილება პირველი ინსტანციის სასამართლოებისა განთავსდება საჯაროვებ გვერდზე და ყველას განურჩევლად მხარეა ის თუ უბრალოდ დაინტერესებული პირი თუ უბრალოდ ჟურნალისტი ყველას ექნება საშუალება ძალიან მარტივად რამდენიმე წამის განმავლობაში ელექტრონული სახით მიიღოს ეს გადაწყვეტილება ახალი შემეცნებითი ალმანახის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს ახალი გამოცემის ჰერალდის პრეზენტაცია გაიმართა. ალმანახის ავტორი პარლამენტთან არსებული ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოა. სტატიები საქართველოს სახელმწიფო და სამხარეო გერბებზე, ცნობილი მკვლევარების პუბლიკაციები ქვეყნის შეერაღებული ძალების სიმბოლიკაზე და ჰერალდიკის ზოგადი კანონები ასეთია გამოცემის პირველი ნომერი. ავტორები ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის ალმანახი საქართველოში პირველად გამოიცა. ჩვენ ვშუალობთ ბევრი გეგმა გვაქვს, მაგრამ კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით ვაპირებთ წელს წელიწადში სულ ორი ნომერი გამოვიდა, წელს კიდევ მეორე ნომერიც გამოვცეთ. თავარი არის რომ მოხდეს ახალგაზრდობის დაინტერესება. ძალიან საინტერესო გამოფენაა, ესეთი ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს ჰერალდიკაზე. დაინტერესებული ვარ, ძალიან მიხარია რომ იმართება მსგავსი ორგანიზებები, ძალიან კარგი იქნება თუ კიდევ ბევრი ცნობილი ადამიანების გამოფენები გაიმართება. Პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდებით ავიაკატასტროფა ჩეხეთში სასწავლო თვითმფრინავის ჩამოვარდნას პილოტის სიცოცხლე შეეწერა. მძიმე დაშავდა თვითმფრინავში მყოფი ერთადერთი მგზავრი. L-29 ხმელეთიდან 300 მეტრის სიმაღლეზე მიფრინავდა და მანევრირების დროს კატასტროფა განიცადა. სამხედრო თვითმფრინავის სასწავლო კომპანიას ეკუთვნოდა, თუმცა მანამდე შეერაღებული ძალების მფლობელობაში იყო. ტერაქტების სერია ერაყში 6 ადამიანი დაიღუპა და 38 დაიჭრა ბაღდადში მომხდარი აფეთქების შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტებმა ხალხმრავალ მოედანზე მიიტანეს იერიშში, სადაც შიიტი პილიგრიმები ლოცვისთვის იყვნენ შეკრებილები. ქალაქის ცენტრში 2 ბომბი ერთდროულად აფეთქდა. ერაყში სუნიტებსა და შიიტებს შორის დაპირისპირება 2006 წლის შემდეგ განსაკუთრებით გამძაფრდა. ტერაქტებს ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. წარმოდგენა არ მაქვს თუ საიდან შემოიტანეს აქ ბომბი. ურიკებით მოძრაობა აკრძალულია, ციდან არ ჩამოვარდებოდა. აფეთქების დროს ბევრი პილიგრიმი იყო. ჩვენთან სიკვდილი უკვე ჩვეულებრივი ამბავი გახდა. ბომბის აფეთქებაც არავის უპირს. სირიაში კი სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკება გრძელდება. სოციალური ქსელით ახალი ვიდეო კადრები გავრცელდა, რომელზეც ჩანს, როგორ იბომბება ქალაქის დასახლებული ნაწილი. იერიშის შედეგად განადგურდა საველე ჰოსპიტალი, სადაც დაჭრილები მკურნალობდნენ. საარტილერიო ცეცხლის გამო მოსახლეობა ქალაქის დატოვებას ვერ ახერხებს. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 35 ადამიანი. სანტიაგოში გენერალ აუგუსტო პინოჩეტზე სკანდალური დოკუმენტური ფილმის პრემიერამ შეტაკებების ფონზე ჩაიარა. კინოთეატრში მისულ მაყურებელს ყოფილი დიქტატორის მოწინააღმდეგებმა კვერცხები და ქვები დაუშინეს. პრემიერას 4000-მდე მაყურებელი დაესწრო, სტუმრებს შორის პინოჩეტის დროინდელი მთავრობის მაღალჩინოსნებიც იყვნენ. სამართალდამცველებმა დემონსტრანტების წინააღმდეგ წყლის ჭავლი და ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. ფილმის პრემიერის გაუქმებას ვითხოვდით. საპასუხოდ კი ის მივიღეთ, რომ გვავიწროებენ და ჩვენს წინააღმდეგ ძალაც კი გამოიყენეს. ამ წუთებში კინოთეატრში გენოციდის მხარდამჭერები არიან შეკრებილი. ვენესუელის დედაქალაქში ოპოზიციის მხარდამჭერი მასშტაბური აქცია მოაწყეს. 100,000 ადამიანი კარაკასის ქუჩებში პრეზიდენტობის ოპოზიციონერი კანდიდატის საგულშემატკივრად შეიკრიბა. 7 ოქტომბრის არჩევნებში უგო ჩავეს 39 წლის ენრიკე რადონსკი დაუპირისპირდება. ახალგაზრდა პოლიტიკოსი მხარდამჭერებს ჩავესის 13 წლიანი მმართველობის დასრულებას დაჰპირდა. სპორტულ ტანსაცმელში გამოწყობილი პრეზიდენტობის კანდიდატი ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობამდე სირბილით მივიდა, ამით კი დასნეულებული ჩავესისგან განსხვავებით საკუთარი ფიზიკური ძალების დემონსტრირება მოახდინა. ასეთი იყო ახალი ამბები დღის 3 საათისთვის დაგვალდეთ პირდაპირ ეთერში ზუსტად 18 საათზე ვბრუნდებით. და გააკეთო სწორი არჩევანი, მაშინ მოითხოვე ყველა ქართული ტელეარხის ჩვენება. წინა საარჩევნო ტელედებატები. Archivne biznes